შალიკო. ხო. რა იყო, რა გამწარებული ხარ? შალიკო. რა აი ნახავ რა. შალიკო, რა უნდა გაგვიჩვენო? როსა გოგო, გითხარი, ამ ხელე გოგო ხარ, მაგდენს როგორ ვერ ტვინავ და რაღაცა. ჯერ ეგეთი რამე არ უნდა. აი ეხლა რომ მართლა რაღაცა შეგენთ ხო და დამირეკო და რაღაცა და მართლა რომ არავინ არ წამოვა ეხლა მერე. აი მართლა რომ რაღაცა დაგჭირდეს მერე სად მიდიხარ? ბიჭო! ხო. როგორ რა ამდენი ფულის დახარჯვებს და იმეებს, აი მე ეგეთი რაღაცების გაკეთებას ან რა ნერვები ქონათ ამ 6 ლარი დამეხარჯე, მეტი კი არა. რამდენი? 6 ლარი და ღირდა, 6 კი არა, 20 მივწევდი, აოღოდეს დამენახა. აი ხო და მერე ნახავ აი კაროჩე რაც მოხდება მერე თქვენ თავებს დააბრალებთ. შალიკო, მაგრამ მიყვარხარ ხო იცი? აი ეხლა ჯობია რომ კარები გააღო, თორე თუ არ გააღებთ კაროს თქვენთვის უარესი. კარებიც არ გავაღებ, შალიკო, გიგონი ვარ. აი არ გააღებთ და მერე ნახავთ მართლა. კარებს არ გავაღებ, შალიკო, ყურე არ მოგვიდე. დღეს ძალიან გამწარებული ხარ და კარებს არ გაგიღებ. აი ხვალე მერე მთლად უარესი არის გეუბნები. არა, დღეს შალიკო კარებს არ გაგიღებ, შანსი არაა. აი კაი, არ გააღებ და შენთვის უარესი მერე. ეხლა დაი გამოიზინე ცოტა და ხო იცი რომ დაწყდები. აი მოვდივარ ეხლა და არ გააღებ და მერე ნახე. არ გავაღებ, მალე არ გავაღებ. აუ თქვენ ნახეთ რა, პროსტო ეს ახალი წელი თუ თავბედი არ გაწყევლი ნუ შალიკო, შალიკო. მოიცა. მოიძახე, მოიცა. ბიჭო. ხო. შალიკო. დალურჯება კი არა, აი პროსტო რა. ნინოს კიდევ კაი, ნინოს კიდევ იმნაირებს ვეტყვი რო აი თქვენ ნახეთ. უთხარი მიკროფონია ჩართული. მე დაიყავი. ნინოს. ხო რა, რა გინდა? რა გინდა? ისა? რა გინდა? ბიჭო. ბიჭოს მოგცემ მოიცა. გააღე კარებს სალაპარაკო მაქვს მართლა ეხლა მოვდივარ. მისმინე ეხლა. ეხლა. არა, არ გაგიღებ, ჩვენ ვიძინებთ, ხვალ გამოდი პივოს დაგალევინებ. არ მინდა პივა, ეხლა ჩამოდით მოვდივართ მანქანით და იმას აქენი რა ქვია, ფული ჩამოიტანე ეზოში. აბა, კიდე რა გინდა? აი ხუთ წუთში იქ ვიქნებით რა ქვია. იყავით, თქვენ გაგლახავს ეგ ტაქსის შოფერი, ჩვენ კი არა. კი, თუ პირიქით. ოუფ. არა, კაცო, რა რა დაუჯები. ნინოსთან ლაპარაკი გინდა? ვისთან? ნინო. ნინოს მერე დაველაპარაკები, რომ ეხლა რა ველაპარაკო ეხლა? რას უზამ? რა რას უზავ? რა ჭვალი ხარ შვილო შენ? ცოტა ჩქარა ილაპარაკე დამეხარჯა. აი და კაროჩე რა, აი ეხლა იმას აქენით მოვდივართ და იცოდე. შალიკო, შალიკო. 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 ხო. ბიჭო. თავში როგორ ისხამდი ხელს? შენ არ იცი ეხლა რა გააკეთე, პროსტო იმინა მთელი ცხოვრება ნახე რა გაიჩალიჩე. აი მე შალიკო! შენ ისეთ ადგილებში ისეთი რაღაცები უნდა გაგიკეთო, რომ აი იცი რა დავაშავე შალიკო? ხო. უნდა ეგ უნდა გამოჩარჩენა შენ წასვლის დღეს შენთვის, წინა დღეს, ხო? არ მენახე და წასულიყავი. ხო, აი მართალი ხარ ზუსტად, ფინ გადაურჩებოდი ცემად. ბიჭო, მომიცე, ცემად კი ერთი რომ გაგლეწო, ხო? გაგაბრტყელები მის ამიძაფი. აუ, ახალ წელს მინდა რა დაკოჭლებულები ივლით, მოიცა? შალიკო, მომისმინე ახლა. ახლა წადი სახლში დაიძინე დამშვიდდი და ხვალ გადმოდი და პივას დაგალევინებთ. რაც მინდა, რა ჯანდაბაც მინდა, პივა ზაფხულში არ ავსვავ და ეხლა რაც მინდა. ხო, მაშინ არა. აი. მომისმინე ახლა დაწყნარი დამშვიდდი წას უთხარი და ნერვები დაიოკოს, ჩვენ ვიძინებთ ეხლა და ძირინების და ტკბილი ძილი. Put your loving hand out, baby. I'm begging..